მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ვიღებთ TikTok რეაქციების ვიდეოს. ძალიან დიდი ხანია ეს ვიდეო არ გადამიღია და გადავწყვიტე ხე გადამეღო, ისევ ტელეფონით განვიხილე ვამ ვიდეოებს, მოკლედ რა. ასევე მეგობრებო, არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქებაც არ დაგამოსწრეთ. TikTok-ის გამოყვებით აუცილებლად ლინკი დაბლა იქნება აღწერაში. ახლა კი ჩავუჯექით ვიდეოს. აი ის ამ დროს გათხოვილი არ იქნები და ჩაგაბარებ საკალბასეში. კარგია, აი السلام عليكم ورحمة الله وبركاته. ესეთი ქალი უნდა მოიყვანოთ მეგობრებო, ძალიან მაგარია, სწორი. დამჯერე სხვებია. მასებებს უჯერებენ როგორც ჩანს. ისე და იყო. მეცონა. Nice. ესე იგი, რომ გითხარი, რომ ერთ კვირაში პასუხს ველოდებოდი? მერე? პასუხი მივიღე. ხო? მე ფეხმძიმედ ხარ! Yes! ფეხმძიმედ ხარ შელოდები. ძვირფასო მიყვარხარ. ქმარმა შეგიდო. არა ვარ ფეხმძიმედ, საიდან მოიტანე? მე მეგონა რომ გაჩერდით, გაჩერდით! სტოპ მეთქი! სტოპ! ბედნიერები არიან რა. არ ვიცი ეგ მომენტი. მომისმინე და ეს არის ბედნიერება? აუ ლაშა დედასთვისა ვარ არ მინდა რომ ბედნიერი ვიყო. რაო მამამთილმა ნიკოლოზ არ მომიკითხა. აუ მიცნობს როგორ ახსენებ. Stop. შენ ამ ამერიკულ სიმინდს რო დაცეცავ, იაპონური ტრაქტორი ბოსტუნ მიწაზე. მერე კაი ბულგარულ სასუქს მიაყრი. მერე იმ თურქულ ბეჭდში რო გამოაცხობ და ირანულ ნეფტს რო წაუსვამ, რა არის ეგ ქართული ჭადი? დღეს ქვიშაში ვითამაშე, გამახსენდა ბავშვობა. 80 წლის რომ გავხდები, მე მომხედავს მთავრობა? სარგებლობთ თუ არა Facebook? Facebook-ით? Facebook-ი. კაი იყო არის ძალიან რაღაცა მერჯობა უკან. კაცი ეგ კარგია. ეს მოიცა რომელი ფილმია მეგობრებო? პიდარასტების კრუიზი თუ რაღაც ეგეთი ფილმია, ხო? ჰაერში ტყნავენ. კაი იყო მოიცა. უყურებ რა ფერი დახეული შალვლები აცვიათ. ბებო, რას ამბობ? ესეთი შალვები მოდაშია. მოდაშია კაცო 40 წელიწადია მაგარი მამუა. ჩვენში და როგორი შალვალი აცვია? საავე. ჯეირანი! აჰა, მოვიგე, მაგრატელმა გაჭაქრე, აი, ქაღალდი. კაცო, შენ რატომ მოიგე, მე მოვიგე. შენ რა რა შენ რატომ მოიგე? რა არის კაცო? ეს რა არის და ხარი. ხარი. საღობად. კაი იყო. ოკეი. რას ცურავს მანქანა? საულ, საულ. რესპექტ. ჩააყენა იდეალურად პარკინგზე მომეწონა, კარგი. 900 1996-ში. ნაის. მაშინ იყო ოთხი მეწილე, ხუთი. აქედან ორი გარდაეცვალა სამი, დარჩენილია ორი. ყა. საულ. რა გინდა? თუ პატრული გამომეკიდათ ხო და წამევედი ჩქარა, რა გინდა რა? ბიჭო, რა უნდა დამეშავებია იმის ფასი რომ პატრული მე გამომეკიდოთ რა, ცხოვრებაში. პროსტო სახის დააკვირდი მეგონი როგორი სახე აქვს მაგა ჯინგში ვინცაა. საულ, კაი იყო. ტოლი მომყავს. ბიჭი გოგო. სოლი მომყავს, ეკა, ეკა, ხო? ეკა მოგყავს, მაგი კაია, ეკა კაია. საულ. ბიჭი გოგო. ასლა დათო ბატონო. ეს არ დამოვისმე, კაი იყო მომეწონა. ხო, კი. გამოვუშვი. არა, მაგარი მსახიობი მეგობრებო მართალი კაი. სერიოზულად. ეკას მამა მოდის, წვერები კიდია. მაინც მე ვიდაცებთ ფეხებზე ვკიდია. ჯიგარი, აი, მადლობელი. კიდო მაქვს. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მორიგი ვიდეო TikTok რეაქციების, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, ისე კარგი იყო. აუცილებლად ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, მეგობრებო, ვისაც არ გამოგიწერეთ და TikTok-ზე გამომყევით, ლინკი დაბლა იქნება აღწერაში. და დაელოდეთ შემდეგ მორიგ ვიდეოებს, რომელიც წინ გელოდებათ. ასე რომ კარგად.